დააგებრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, როგორც აღნიშნე, შემოგიერთდით სტუმართან ერთად გასული სამუშაო კვირა მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით, რომ კვირის მიწურულს აღენიშნა ნარკომანიასთან და ნარკოტიკების უკანონო ბრუნვასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე და ამ მნიშვნელოვან საკითხს რა თქმა უნდა გვერდს ვერ ავუვლიდით. გადაცემის სტუმარი გაახალგაზრდა არაჩვეულებრივი ადამიანი ბატონი ზაზა ქარჩხაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია რუბიკონის კოორდინატორი. მოგესალმებით ბატონო ზაზა, მოხარული ვარ რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოგესალმები ნანა, მივესალმები ჩვენთან ტელემაყურებლებს და მე ძალიან მიხარია რომ პოულობთ დროს და ამ მნიშვნელოვან თემაზე საუბრობთ. საუბრობთ ბატონო ზაზა, მაგრამ იმედია საუბარი საუბრისთვის არ რჩება და რაღაც აი ამ კუთხით თუნდაც საზოგადოებაში ავამაღლებთ ცნობიერებას ან მხარვეზებს, რომლებიც დაგროვებულია საკმაოდ მრავალი წლის განმავლობაში, აი რაღაც კუთხით პროგრესირდება და მათი სისრულეში მოყვანა ხდება. თემა ძალიან სენსიტიურია, ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენ რამდენად მიესალმებით იმ ფაქტს, რომ აი ასეთ თემაზე მცირედი ტაბუდადებული რჩება, ხო, ნაწილობრივ, აი ხმამაღლავს საუბრობთ. ალბათ ეს მცირეოდენი პროგრესის მცირეოდენი ნაწილია. თქვენ როგორ შეაფასებთ? კი, გეთანხმები ნანა, ნამდვილად, თუმცა ამ ბოლო პერიოდში თემა ნელ-ნელა ეხსნება ტაბუს, სულ უფრო და უფრო აი ბევრი ადამიანი ერთვება საუბრებში, უფრო ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ სიმართლე მიაწოდოს საზოგადოებას, ანუ დაანახოს რეალურად რა არის ეს ნარკოტიკების მოხმარება, ნარკოტიკების ალბათ მოხმარება, ბრძოლა ნარკობიზნესთან წინააღმდეგ, რითი განსხვავდება ბრძოლისაგან იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც მოიხმარენ ნარკოტიკს. და რაც სამწუხაროდ კიდევ ძირითად მიმართულებად რჩება ჩვენ ქვეყანაში. ბატონო ზაზა, როგორ ფიქრობთ, რატომ ამჯობინებდნენ უფრო ახლო წარსულში თუ გადავინაცვლებთ დუმილს, ანუ რა იყო აი ამ დუმილის მიზეზი? ან როგორ აისახებოდა ეს თუნდაც გარშემომყოფებზე, ალბათ სტიგმაზეც ვისაუბრებთ მოგვიანებით და უშუალოდ ნარკომომხმარებლებზე? დუმილი ალბათ უფრო კი ეს იყო იმ დიდი სტიგმის და ნაწილობრივ თვის სტიგმის, რაც ამ ადამიანებში გავრცელდა და ჩამოყალიბდა ამდენი წლის განმავლობაში შედეგი. ეს არის იმ რეპრესიების შედეგი, რასაც სახელმწიფო ამდენი წლის განმავლობაში და რა ვიცი, რამდენი მთავრობა შეიცვალა, მაგრამ მიდგომა არც მთავრობას არ შეუძლია, მიუხედავად იმისა, რომ ყოველი არჩევნების წინ იძლევიან დაპირებებს ჰუმანიზაციას გავაკეთებთ ნარკოპოლიტიკის რჩება მხოლოდ საუბრებად და სამწუხაროდ ხელისუფლებაში მოსვლის მერე აგრძელებენ იმავე პოლიტიკას, რასაც აკრიტიკებდნენ, რითაც მოვიდნენ ხელისუფლებაში და რატომღაც არაფრის შეცვლა არ სურთ, პოლიტიკური ნება ჯერ კიდევ არ არსებობს ამ ქვეყანაში, რომ მოხდეს გადახედვა ამ ნარკოპოლიტიკის და ჰუმანიზირება და აი მოწინავე ქვეყნების გამოცდილება და ბოლო-ბოლო ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა და ჩამოყალიბდეს ადამიანებს ზრუნვაზე ორიენტირებული ნარკოპოლიტიკა. დავიწყოთ რეპრესიული ნარკოპოლიტიკა ახსნეთ. მოდი განვმარტოთ, რას ნიშნავს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა. თქვენ ბრძანეთ, რომ საარჩევნო კამპანიის ნაწილად რჩება, იცვლება მთავრობები, არჩევნებიც გვიახლოვდება, ძალიან მცირე დრო რჩება ოქტომბრამდე. რომ გვითხრათ, რას გვპირდებიან და გასულ წლებს რომ შევადაროთ, აი რაიმე კუთხით თუ გვაქვს მაინც წინ გადადგმული ნაბიჯი და რას გულისხმობს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა? რეპრესიული ნარკოპოლიტიკა არის, როდესაც სახელმწიფო თავაზობს ქვეყანას ერთადერთ რეპრესიებს ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანების მიმართ. აქ არავინ არ დაობს და არავინ არ ეძახის იმას, რომ სახელმწიფო არ უნდა ებრძოლოს უკანონო ნარკობიზნეს, ნარკოტიკების უკანონო ბრუნვას გამსაღებლებს, ეს რა თქმა უნდა პირდაპირი მოვალეობაა და ამისკენ უნდა იყოს მთელი სახელმწიფოს რესურსი მიმართული და არა იმ ადამიანების დევნისკენ, ვინც მოიხმარენ ნარკოტიკს, ასე ვთქვათ და ვისიც ჯანმრთელობის პრობლემაა, მოდი ასე ვთქვათ, ნარკოტიკების ავადმოხმარება. თუმცა არის ზოგიერთი ადამიანები, რომლებიც უბრალოდ რელაქსისთვის მოიხმარენ. და ჯანმრთელობის პრობლემა არ არის, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში, განსაკუთრებით ძიმე ნარკოტიკებთან მიმართებაში, ასე ვთქვათ, გადადის ჯანმრთელობის პრობლემაში და ეს უნდა განვიხილოთ, თორე სამედიცინო კუთხით და არა აი იმ კუთხით, როგორცაც სახელმწიფო გვთავაზობს, ანუ რეპრესიული და პოლიციური და ძალადობრივი კუთხით ამ ადამიანებზე. როცა ერთადერთ გამოსავალად გვთავაზობენ ამ ადამიანების დევას, დაჭერას, დაბადიმრებას, ციხეში გაშვებას და ასე შემდეგ. და თქვენი პრაქტიკის საფუძველზე გსურთ გითხრათ, რომ ეს მიდგომები არასწორია. ეს მიდგომები მარტო ჩემი პრაქტიკის საფუძველზე და ჩვენი არა, ამას ამბობს მთელი მსოფლიოს პროგრესული საზოგადოება, ამას ამბობს მოწინავე ევროპული ქვეყნები ამ გამოცდილებას, რომ ეს მიდგომა, ეს რეპრესიული მიდგომა არ მუშაობს. რეპრესიულ მიდგომას არაფერი შედეგი არ მოაქვს, სასიკეთო და პირიქით ვიტყოდი, რომ სოციალური და სამართლებრივი კუთხითაც უარესდება სურათი, ვიდრე
გაუმჯობესდება, ხოლო ის მიდგომები, რაც ცივილიზებულ ქვეყნებში არის, რა არის მაგალითად, რომელი ქვეყნის მოდელი შეიძლება გადმოვიდეთ, რაიმე ტიპის ცვლილებაც მოვახდინოთ, ხო? ანუ შეიძლება არ იყოს იდენტური. ბევრი ევროპული ქვეყნის მოდელი შეიძლება, გერმანიის, საფრანგეთის, პორტუგალიის მოდელი არის, იმიტომ არის აი განსაკუთრებული, რომ ძალიან მცირე დროში პორტუგალიამ შეცვალა რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, ზრუნვაზე ორიენტირებული ნარკოპოლიტიკა, ანუ დაჟის მაგივრად გადავიდა სერვისების მიწოდებაზე ამ ადამიანებს. მაგალითად, რა სერვისს გულისხმობთ? მაგალითად, გულისხმობ სერვისს, აი ზიანის შემცირების სერვისების მიწოდება, კურნალობა რეაბილიტაციის ცენტრების, ასე ვთქვათ, გახსნა, გაფართოება, დაჟაზე ორიენტირებული, აი შეიქმნა რაღაც კომისიები, რომლებიც ამ ადამიანებს ამისამართებდნენ ეგეთ პროგრამებში, სადაც უკვე ზრუნავდნენ ამ ადამიანების კურნალობაზე, ნავთელობაზე, რესოციალიზაციაზე და არა დაჟაზე. და ძალიან მალე მიცა პორტუგალიას შედეგი, რომ ესე იგი ნარკოტიკის მომხმარებელთა რიცხვმა ჯერ დასტაბილურდა და შემდეგ წამოვიდა და დაიწყო კლება. ეს რამდენი წლის განმავლობაში, ანუ შეცვლიდან რამდენი წელში მოხდა, ვთქვათ, დასტაბილურება, ცირევადებში მოხდა, დროში გახალგაზრდებული პროცესი. ძალიან მალე, მიცა აი ხელშესახები თვალშესაცემის შედეგი უკეთესობისაკენ მიდგომა. ბატონო ზაზა, როცა საუბრობთ თქვენ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკაზე, აი ჩვენს რეალობაში თუ გადმოვინაცვლებთ, ანუ სახელმწიფო არ სთავაზობს მკურნალობის კურსებს, აი ამ კუთხით რაიმე ტიპის პროგრამა არსებობს? სამკურნალოს ძირითადად არის ეს კერძო კლინიკებში ხდება მკურნალობაში, მოდი განმარტავ, რომ მკურნალობაში გულისხმობა, ესე ვთქვათ, აბსტინენციის სინდრომის აკვეთა, იგრძნობა აი ლომკის მოხსნა. ანუ ადამიანებს დაწვევენ და კლინიკაში აწვენენ, რაღაც ორკვირიანი მკურნალობაა, ან ფიზიკურ ტკივილს, ასე ვთქვათ, მოუხსნიან, უშვებენ სახში, თუმცა ადამიანი აბსოლუტურად ზად არ არის გააგრძელოს აი ნორმალური ცხოვრება, იმიტომ რომ გამოსვლისთანავე ამ ადამიანს შემდეგ არის მთავარი აი ეს ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია არის აუცილებლად გასავლელი. ანუ ორი კვირა ეს ვადა, ეს მცირე ვადა ეს არის უბრალოდ ფიზიკური დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, მოუხსნას ადამიანს. თუმცა იქ რჩება სოციალური, იქ რჩება ფსიქოლოგიური დამოკიდებულება, რასაც უკვე უნდა სარეაბილიტაციო პროგრამები, რაც საერთოდ არ არსებობს ჩვენ ქვეყანაში. დიახ. აი ამ კუთხით როგორ მუშაობს სახელმწიფო? ანუ რაიმე ტიპის სიახლე თუ არის და თუ ხართ ინფორმირებული? ან თქვენ რამდენად ცდილობთ რომ დიალოგი გქონდეთ მათთან? დიალოგი სისტემატიურად აგვაქვს, სისტემატიურად აი ამ თემებზე ვსაუბრობთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პლატფორმიდან ვესაუბრებით სახელმწიფოს, ვატარებთ ქუჩის აქციებსაც, რა თქმა უნდა, ვატარებთ დიალოგებსაც, ასე გადაცემებიდან ვცდილობთ რომ მოვიწვიოთ საზოგადოებრივი ცნობილი სახეები, რომლებიც ჩაერთვებიან ამ კამპანიაში და ისინი შეწყვიან ჩვენთან ერთად მთავრობას, რომ ეს მიდგომა არა ასწორი და საჭირო ამ ადამიანებს ზრუნვა. თუმცა, ასე ვთქვათ, ხელშესახების შედეგი მაინც ნაკლებად არის, კიდევ ერთხელ არ არის პოლიტიკური ნება, ერთადერთი წინ გადადგმული ნაბიჯები, რაც ხდება წლიდან წლამდე და ესეც ალბათ მცირე ნაბიჯი არის, ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს ვერდიქტები. რაც გულისხმობს, აი რომ გავიგოთ, რომ გითხრათ. აი, მაგალითად, შარშან საკონსტიტუციო სასამართლომ გამოვიტანა ვერდიქტი და მარიხუანის მოხმარება გაახადა დეკრიმინალიზებული. რაც ნიშნავს რას რომ გითხრათ? ანუ დეკრიმინალიზაცია და ლეგალიზაცია შორის რა განსხვავება ამაზეც რომ ვისაუბროთ? ლეგალიზაცია ეს სხვა რამე არის, ლეგალიზაცია არის თუმცა ოფიციალურად ქვეყანაში იყიდება ყველა დონეზე და ხელმისაწვდომი არის აბსოლუტურად ნარკოტიკი, ხოლო დეკრიმინალიზაცია ნიშნავს, რომ ნარკოტიკის მოხმარებისთვის ადამიანები უბრალოდ არ მიდიან ციხეში. გასაგებია. ეს რაც შეეხება ვერდიქტს მაშინ. დიდი განსხვავება. და იმას ვამბობდი, საკონსტიტუციო სასამართლომ გამოვიტანა ვერდიქტი შარშან მარიხუანასთან მიმართებაში, რომ ესე იგი მარიხუანის მოხმარება აღარ არის კრიმინალი. ადამიანი ციხეში არ მიდის მარიხუანის მოხმარებისთვის. ეს ერთი და ახლა ეს მიიღო კიდევ მეორე და ესეც მე ვთვლი, რომ მნიშვნელობა წინ გადადგმული ნაბიჯია. როდესაც აი მიკროდოზებზე, შპრიცში ჩარჩენილ დოზებზე ადამიანებს უშვებდნენ ციხეში და ხშირად 6 წლიდან იწყებოდა სტატია, როდესაც ფაქტიურად ნახმარის იყო შპრიცი იყო რა გამოუყენებადი, არაფერში აღარ შეიძლებოდა იმის გამოყენება. მაგრამ იმ მიკროდოზებზე მაინც მიდიოდა და ეს ნუ არაკონსტიტუციურად. რომ ესე იგი ნივთიერებაზე, რომლის მოხმარება არ შეიძლება, ადამიანის ციხეში გაშვება არაკონსტიტუციურია და მინდა გითხრა, საკმაოდ ბევრი ადამიანი, ასე ვთქვათ, იმყოფება საპატიმრო ადგილებში, ზუსტად ამ მუხლით, როდესაც აი შპრიცში ჩარჩენილ ნივთიერებებზე აქვს სასჯელი, მისჯილი.
და ალბათ დიდი შეღავათი იქნება, რომ ეს ადამიანებიც ნამდვილად დაუბრუნდებიან ოჯახებს. ბატონო ზაზა, ეთერს მიღმა რამოდენიმე წამი გქონდა დრო და შინ დაგისვით ესეთი შეკითხვა, რომ ის ადამიანები, რომლებიც ციხეში არიან, ხო? მათი გატარებული დღეები, ხშირ შემთხვევაში შესაძლოა მრავალი წელი, საკმაოდ დიდ თანხებთან არის პირდაპირ კავშირში. სარეაბილიტაციო კურსები უფრო მეტ თანხებს გულისხმობს თუ ეს უფრო იაფია პირობითად სახელმწიფოსთვის? რა თქმა უნდა, გაცილებით იაფი არის ამ ადამიანების შევთავაზოთ ჯანდაცვის სერვისები, შევთავაზოთ ზიანის შემცირების სერვისები. ეჯდება გაცილებით იაფი, ვიდრე ამ ადამიანების დაპატიმრება, შემდეგ ის სასამართლო, შემდეგ ციხეში ჩასვლა, ციხეში ამ ადამიანის შენახვა გაცილებით ძვირიჯდება ეს მიდგომა და ეს არის ასე ვთქვათ გადამხდელების წყალში გადაყრილი ფული. აი შედეგი რომ მოქონდეს რაიმე და რომ ეს ადამიანი გამოდიოდეს გამოსწორებული და კარგი ხო მე აღარ აგრძელებდეს, კიდე ვთქვათ რაღაცნაირად გაიგებდი ამ მიდგომას, მაგრამ შედეგი არის აბსოლუტურად ნული პირიქით. ადამიანი გამოდის საპატიმროდან ასე ვთქვათ, უფრო მეტად კრიმინალისკენ მიდრეკილი, ვიდრე აი ვთქვათ იმ ნარკოტიკების მოხმარებაზე დაიჭირა და შევიდა ციხეში, ხო? გამოდის საერთოდ დაკარგული. ბევრი მაგალითია მაშინ აი ამ კუთხით. რატომ არ იცვლება არაფერი? ნება არ არის, არ ვიცი, ალბათ მე ვფიქრობ და ბევრი ფიქრობს ასე, რომ აი ვერ ერევიან ამ ზალადობრივ პოლიტიკას, რადგანაც მოდი ასე ვთქვათ, რა ეს არის ადამიანებზე კონტროლის ერთ-ერთი მექანიზმი, როდესაც ადამიანი ხავს საპატიმროში, ან ადამიანი არის დასამართლები, იმას უკვე შეზღუდული აქვს რიგი უფლებები, ან თქვათ ადამიანი ხავს პირობით ჯავრზე და ამ შემთხვევაში იოლია მანიპულირება ამ ადამიანებით და ამას სხვადასხვა ბიზნესთვის ასე ვთქვათ იყენებს თავრობები. ბატონო ზაზა, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, როცა ახსენებთ თქვენ ლიბერალურ მიდგომებს, საზოგადოების გარკვეული ნაწილი ფიქრობს, რომ თუ კი ეს ყველაფერი იქნება დაშვებული, მაშინ ნარკომომხმარებელთა რაოდენობა მოიმატებს და თქვენ პორტუგალიის მაგალითზე ისაუბრეთ, ჯერ დასტაბილურდა და შემდგომ შემცირდაო. ანუ ეს ჩვენს რეალობაზე როგორ ფიქრობთ, როგორ აისახება? იგივენაირად აისახება აბსოლუტურად, იგივენაირად. არანაირად არ იქნება მოხმარების მომატება. უბრალოდ ის ადამიანები, ვინც მოიხმარენ და დამალულები არიან, გამოვლიან, ასე ვთქვათ, ხილული გახდებიან, აი სხვადასხვა სერვისებში შეერთვებიან და ამ სერვისებს დიდი მნიშვნელობა აქვს, ნახეთ, მცირდება სიკვდილიანობა, მცირდება კრიმინალი, მცირდება ინფექციური დაავადებების გავრცელება, როგორიც აივ-ში, სხვადასხვა ჰეპატიტები, მცირდება ზედოზირებით გარდაცვალება. და ამას ეს ყველაფერს ამას იძლევა ეს სერვისები, რაშიდაც ამ ადამიანებს მოვიზიდავთ, ჩავთავთ და ეს ადამიანები მიიღებენ ამ სერვისებს, არ იქნებიან დამალული და ასე ვთქვათ, ჩვენ შეგვეძლება ვმართოთ ნარკოტიკების მოხმარება. იყოს ხილული და იყოს მართული. ვიდრე აი იატაკქვეშეთში მაინც იმავე რიცხვმა და უფრო მეტმა ადამიანმა მოიხმაროს ეს ნარკოტიკი, ეს შპრიცები ოღონდ მალე მოვიშორო და ეყაროს ქუჩაში, ადამიანი ვერ მივიდეს ეკიდან, ადამიანს ეშინოდეს სასწრაფოს გამოძახებაზე დოზირების შემთხვევაში. ახლა ადამიანის გარდაცვალება ტრაგედია, ეს კიდე ნარკოტიკის მომხმარებელი იყოს, კიდე ვინც არ უნდა იყოს ტრაგედია მისი ოჯახისთვის, ახლობლებისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის და როდესაც აი ამდენ რამეს შეცვლა შეიძლება უკეთესობისაკენ და თან ეს ყველაფერი ჯდება გაცილებით იაფი, ვიდრე ის მიდგომა, რეპრესიული მიდგომა, ხო აი უბრალოდ გასაოცარია მართლა რატო ასე ამდენი წელი ებღაუჭებიან და რატო ვერ მიიღენ ბოლო-ბოლო ეს გადაწყვეტილება, რომ შეცვალონ ეს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა. ბატონო ზაზა, თქვენ კერძო კლინიკების მაგალითზე ისაუბრეთ, ხო? აი მომართვიანობა რამდენად დიდი ან მაღალი, ან თუ გაიზარდა სტატისტიკას თუ გადავავლებთ თვალს უშუალოდ. მათ ვისაც გამოჯანმრთელება განუზრახავს. მომართვიანობა არის და სულ იყო მომართვიანობა, ხო? ზოგს თვითონ უნდა ზოგს თქვა ასე რომ ოჯახის მიყავს რომ იმკურნალოს. თუმცა ეს კერძო კლინიკები ჯერ ერთი არის საკმაოდ მაღალი ფასი. რაც ყველა ვერ შეძლება ნამდვილად ხელმისაწვდომობა არ არის და კი ხდება თქვა დაფინანსება ამ ადამიანების, ოღონდ ამას უნდა რიგში ჩადგომა, უნდა ლოდინი. სახელმწიფო აფინანსებს თუ ვისი სახელმწიფო პრეროგატივა? ერთხელ უფინანსებს სახელმწიფო ადამიანებს კურნალობას. ცხოვრებაში ერთხელ ასე ვთქვათ რა. და ძირითადად თვითონ და ოჯახები ხდიან ამ კურნალობის საფასურს. თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ამ კურნალობის მიღმა არავითარი რეაბილიტაციის პროგრამები არ არსებობს, რაც ასე ვთქვათ ანულებს ამ კურნალობის შედეგს, ან ძალიან დავიწყებაში ხდება ესეთი. ბატონო ზაზა, სტატისტიკაზე რო ვისაუბროთ, მაგალითად ნარკომომხმარებების რაოდენობა გასულ წელთან შედარებით რამდენად გაიზარდა, ან რამდენად შემცირდა? გასულ წელთან შედარებით ზუსტად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ წელს არ ჩატარებულა კვლევა,
თუმცა წინა წლის კვლევა მაჩვენა, რომ აი წინა წლებთან შედარებით ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანთა რიცხვი იზრდება, თუ იყო 50,000-მდე, აი ბოლო კვლევის შედეგით უკვე არის 56,000, ამას ვლაპარაკობ ნარკოტიკების ინიექციურ მომხმარებაზე, აი ძიმე ნარკოტიკების მომხმარებაზე. აქ არ შედის შემდგომ ის რაც უფრო ხელმისაწვდომია, ამას არ გულისხმობთ. კანაფის მომხმარებლები, თქვათ, აი ეგრევე კლუბური ნარკოტიკების მომხმარებლები, საფთიაქო ნარკოტიკების მომხმარებლები ამ რისკში არ შედის. საფთიაქო ნარკომანია ეს კვლავ გამოწვევად რჩება ხომ ქვეყნისთვის ბატონო ზაზა? და უკონტროლოა. რა თქმა უნდა, კი, გამოწვევად რჩება ისე თუმცა იმ ხელა მასშტაბები არ აქვს რაც ადრე ქონდა, მაგრამ რეალურად მაინც ხელმისაწვდომია, ასე ვთქვათ, საფთიაქო ნარკოტიკები. გასული წლის სტატისტიკაზე ვსაუბრობთ, გაახალგაზრდავდა ზოგადად ნარკომანია საქართველოში. გაახალგაზრდავდა, კი, გაახალგაზრდავდა, ეს გაახალგაზრდავდა ძირითადად აი ამ ასე ვთქვათ, კლუბური ნარკოტიკების ხარჯზე და გაახალგაზრდავდა იმის ხარჯზე, რომ ხელმისაწვდომობა და ასე ვთქვათ, ამ ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა გახდა უფრო იოლი და ხელმისაწვდომი გახდა ახალგაზრდებისთვის. ახლა თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ ახალგაზრდას, აი სკოლის მოსწავლესაც შეიძინოს ნარკოტიკი, ეგრეთ წოდებული დარკნეტების მეშვეობით. დარკნეტები ეს არის ონლაინ მაღაზიები. როდესაც აი ინტერნეტის საშუალებით რაღაც ურიცხავენ გამსახებელს ფულს, შემდეგ ის გარკვეულ ადგილას დებს ნარკოტიკს, უგზავნის მომხმარებელს სადებს ნარკოტიკი, ანუ პარამეტრებს და მიდის ის ადამიანი იღებს. ეს შეუძლია გააკეთოს ნებისმიერ სკოლის მოსწავლემ, ახალგაზრდამ ნებისმიერმა. და აი ეს იწვევს უკვე მოხმარების გაახალგაზრდებას. მეორე რომ ეს უკონტროლო პროცესია, ბატონო. უკონტროლო პროცესია, და ძალიან რთული საკონტროლო არის, ალბათ თქვენს დამეთანხმებით. თვითონ სამართალდამცავების მხრიდანაც ძალიან რთული მისადევნებელი არის ასე ინტერნეტ მაღაზიების მუშაობა, იმიტომ რომ ზოგიერთი საერთოდ არ არის ჩვენ ქვეყანაში რეგისტრირებული იმართება, თქვა რუსეთიდან, უკრაინიდან, ან რომელიმე უცხოეთის ქვეყნიდან. იქ ირიცხება თანხა, შემდეგ აქ ეგზავნება მომხმარებელს რაღაცა ფოტოს ადევს ნარკოტიკი, ის მიდის იღებს ნარკოტიკს. ვინ დადო, როდის დადო, ეს ყველაფერი არის ძალიან რთული გამოსაზრდელი. რას ვაკეთებთ ჩვენ საზოგადოება, რას აკეთებს ოჯახი, რასაც აკეთებს სასწავლო დაწესებულებები, რას ვაკეთებთ ჩვენ მაშინ ამ დროს ადამიანები? მოკლედ უგებას ვუყოთ არაფერს. არაფერს. ერთადერთი აი ამ ტიპის ორგანიზაციები, როგორც ზიანის შემცირების ორგანიზაციები, ცდილობენ და ისეც ძირითადად დონორების დაფინანსების ხარჯზე, რომ ამ ადამიანებს ეს აუცილებელი სერვისები მიაწოდო, იგივე რომ არ მოხდეს ინფექციების გავრცელება, არ მოხდეს დოზირებით გარდაცვალება და რაღაც ელემენტარული ასწავლონ იგივე აი ნარკოტიკის უსაფრთხო მოხმარება და ასე შემდეგ. ბატონო ზაზა, მოდით განვმარტოთ, ხო, ალბათ არ სჭირდება ამას განმარტება, რაოდენ საფრთხის შემცველია ზოგადად ნარკოტიკების მოხმარება. თქვენ ახალგაზრდები ახსენეთ, ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ალბათ. რა თქმა უნდა. კიდევ ერთი ტრაგედია გვაქვს უკვე, ხო, დაგუღობა კიდევ ერთი ახალგაზრდა. ზოგადად, აი ამ ხრივ ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს, აგრესია გვაქვს ქვეყანაში, აი ამ მაგალითებს ვხედავთ ყოველდღიურად. ესენი არის მოწყვლადი ჯგუფი, რომელსაც სჭირდება ჩვენი ყურადღება, ჩვენი გაგება, ჩვენი სითბო და თქვენ აღნიშნეთ, მოკლედ თუ შევაფასებთ, არც არაფერს არ ვაკეთებთო. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ეს არის, რა ვიცი, ალბათ ქვეყნის ტრაგედია არის, როდესაც ამდენი ახალგაზრდა ერთობა ნარკოტიკების ავად მოხმარებაში და უკანონოდ მოხმარებაში, მით უმეტეს, რომ როდესაც აი რასაც ეს ადამიანები მოიხმარენ, ეს ნივთიერებები პრაქტიკულად უკონტროლოა. თითქმის ადამიანები არ იციან რა ნივთიერებას მოიხმარენ. აი ქუჩაში დადებული ნივთიერება შეიძლება სულ სხვა რაღაცა იყოს და სულ სხვა ნივთიერების სახელით იყიდოს. და ამან გამოიწვიოს რაღაც ის შედეგის მაგივრად, რასაც ელის მომხმარებელი, სულ სხვა თქვა შედეგი და ადამიანი ან დაიღუპოს, რაღაცა ძიმე ფსიქიკური პრობლემები დაეწყოს და ძალიან დიდ რისკებთან არის დაკავშირებული. და ეს ამას ესეც გამოწვეული არის ალბათ ამ რეპრესიული მიდგომით, იმიტომ რომ არ ხდება, ასე ვთქვათ, კონტროლი ამ ნივთიერებების მოხმარების წინ, როგორც სხვა ქვეყნებში არის ხდება, ეგ აი შავი ბაზრის კონტროლი, ასე ვთქვათ, ხდება. იგივე თუნდაც ავიღოთ ბევრ ქვეყანაში, კლუბებში არის ამნაირი ისე, რომ ადამიანი რუსაკედულობს ნივთიერებას, შიგნით შეუძლია ეს ნივთიერება შეამოწმოს. რა ნივთიერება იყიდა და რა ნივთიერებას მოიხმარს. და ამით გამოირიცხოს, თქვათ, იგივე ზედოზირება რაღაც. და ამ მიდგომამდე ახლა ჩვენ ძალიან შორსრავად და შორეული პერსპექტივაა. მოდით ნელ-ნელა შევჯერდეთ ვიდრე დაგემშვიდობებით. რა უნდა გააკეთდეს პირველი რიგში სახელმწიფოს მხრიდან?
პირველ რიგში და რამდენი წელია მაგას ამბობ, პირველ რიგში უნდა მოხდეს მოხმარების დეკრიმინალიზება. პირველ რიგში უნდა მოხდეს რეპრესიული ნარკოპოლიტიკის შეცვლა. და უნდა მოხდეს ამ სერვისების გაფართოება და ამ სერვისების მიწოდება, რაც შეიძლება მეტი ნარკოტიკის მომხმარებელი ადამიანების ჩართვა მოზიდვა ამ სერვისებში და ასე ვთქვათ ამ ნარკოტიკული ნივთიერების მომხმარების კონტროლი, ასე ვთქვათ რა, რისკიანობა, რომ ეს იყოს ზედაპირზე იყოს და არ იყოს დამალული. რომ შეიძლებაოდეს ამის მართვა და შეიძლებაოდეს ამ ადამიანებმა ასე ვთქვათ, უსაფრთხოდ მოიხმარონ ნარკოტიკები, იმიტომ რომ ნარკოტიკების მომხმარება არის, იქნება ეს თორემ მსოფლიო აღიარა, რომ ნარკოტიკებთან ბრძოლა, რასაც ეძახოდნენ რამდენი წელი წაგებულია და ნარკოტიკების მომხმარება არსებობს, ეს არის ფაქტი, უნდა ვისწავლოთ ამ ფაქტად ცხოვრება და უნდა ვისწავლოთ ამ ფაქტის მართვა. უნდა ვისწავლოთ აი ეს მიდგომები. და საზოგადოების როლიც ბატონო ზაზა, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ თითოეული ჩვენთაგანის როლი. ან თუ როცა ვხედავთ უბრალოდ ძალადობას. როცა ვხედავთ იმ შემთხვევებს, რომლებიც ვიცით, რომ ცუდია და არ უნდა დავდუმდეთ. აი ალბათ საზოგადოებაზე ძალიან დიდი მოდის, ხო, ძალიან დიდი როლია. ჩვენთან უნდა ინტეგრირდნენ ხო შემდგომ ეს ადამიანები. რა თქმა უნდა, გეთანხმები საზოგადოების როლი არის უდიდესი და დიდი მნიშვნელობა აქვს განსაკუთრებით აი თქვენი ჟურნალისტების და გადაცემების როლსაც. რაც უფრო მეტი იქნება ამ თემაზე საუბარი, რაც უფრო მეტი იქნება სწორი ინფორმაციის გავრცელება, რაც უფრო მეტი ასე ვთქვათ რეზონანსი მოყვება, მით უფრო ალბათ მთავრობაც ცოტა დაფიქრდება, რაღაც ნებას გაჩნდება და საზოგადოებაც მიხვდება და აღარ იქნება მე სტიგმატიზირებული დამოკიდებულება ამ ადამიანების მიმართ და უფრო იქნება აი ხელის გაწვდემა და დახმარება ზრუნვა ვიდრე იგივე დისკრიმინაცია, სტიგმა, რეპრესია და ასე შემდეგ. ბატონო ზაზა, ძალიან დიდი მადლობა. მძიმე თემებზე ვსაუბრობთ ხოლმე ყოველთვის, მაგრამ მიხარია თქვენი სტუმრობა. გამონაკლისი არც დღევანდელი დღე იყო, ბედნიერი ორშაბათი ნაყოფერი სამუშაო კვირა მინდა გისურვოთ და შემდგომ ვიზიტზე იმით დავიტოვებ, რომ რაიმე პროგრესულ ნაბიჯებზე ვისაუბრებთ, რომელიც აგვარიდებს ძალიან ცუდ შემთხვევებს მრავლად რომ გვაქვს ქვეყანაში. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა თქვენს და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. იმედი დავიტოვოთ, მით უფრო ორშაბათია და პოზიტივი და შემართება გჭირდება. სრულფასოდელი მაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახდათ ბატონი ზაზა ქარჩხაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია რუბიკონის კოორდინატორი. რამოდენიმე წუთით შევისვენებ და არაჩვეულებრივი ადამიანი ჩაგვერთვება თბილისიდან, მოგზაური გიდი ბატონი ლევან ჯანდიერი, ასე რომ დაგველოდეთ, გიბრუნდებით რამოდენიმე წუთში დროებით.